სოფელი ანუხვა გუდაუთის რაიონის ერთ-ერთი დიდი სოფელია. დღეს იქ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ აფხაზური მოსახლეობის მხოლოდ ერთი მცირე ნაწილია დარჩენილი. იქაური აფხაზური მოსახლეობის უმრავლესობა მე-19 საუკუნეში ორჯერ გაასახლეს რუსებმა თურქეთის ტერიტორიაზე და გათავისუფლებულ მიწებზე ჩამოასახლეს ანატოლიიდან დევნილი სომხები. ასე რომ დღეს გუდაუთის რაიონში ერთმანეთის გვერდით არსებობს ორი სოფელი ამ სახელწოდებით. ერთი არის აფხაზური, მეორე არის სომხური. რაც შეეხება სახელწოდებას, ქართულად მისი ახსნა არ ხერხდება. აფხაზურ სახელს ძალიან ჰგავს. თუმცა ზუსტად იმის თქმა, რას ნიშნავს ეს სიტყვა აფხაზურ ენაში, ძალიან ძნელია. კიდევაც რომ აღმოჩნდეს, რომ სოფლის სახელწოდება ნამდვილად აფხაზურია, ეს ამ შემთხვევაში ვერ გადაწყვეტს საკითხს იმის შესახებ, თუ ვინ ცხოვრობდა თავდაპირველად ამ ტერიტორიაზე, ვინაიდან არც ერთ ისტორიულ დოკუმენტში, არც ერთ ენაზე დღევანდელი გუდაუთის რაიონის ტერიტორიაზე აფხაზური მოსახლეობა მე-16 საუკუნემდე არ ჩანს. პირველად სწორედ მე-16 საუკუნის შემდეგ იწყება ამ ადგილებში აფხაზური მოსახლეობის ხსენება, როგორც ქართულ, ისე სხვა ენოვან წყაროებში. და სრულიად ნათელია, რომ ამ პერიოდიდან იწყებს ჩრდილოეთ კავკასიიდან ჩამოსახლებას აფხაზების დიდი მასა და ჯერ ესახლება გაგრისა და გუდაუთის რაიონებში, შემდგომ უფრო აქეთაც გულრიფშის, სოხუმისა და უჩამჩირის რაიონებში და თანდათან მრავლდება მათი რაოდენობა. ასე რომ გეოგრაფიული სახელის წარმოშობა ამ შემთხვევაში უბრალოდ საინტერესოა, უნდა ვიცოდეთ რა წარმოშობისაა ის, მაგრამ ამით ეთნიკური ისტორია ბუნებრივია ამ სოფლისა მაინც არ ირკვევა. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამ სოფლის ტერიტორიაზე არსებული მონასტერი უდაოდ ქართველების აშენებულია და ამაზე ალბათ ამ დარგის სპეციალისტები ისაუბრებენ, ხოლო სახელწოდება, როგორც ჩანს, მე-16 საუკუნის შემდეგ გაჩნდა. გუდაუთის რაიონის სოფელ ანუხვაში ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში რუსი არქეოლოგის გრაფინია პრასკოვია უვაროვას მიერ გამოვლინდა დიდი ზომის ეკლესიის ნანგრევები, რომლის სიდიდეს, ჩუქურთმათა დახვეწილ ჰარმონიას და ორნამენტთა პროპორციულობას დღესაც განსუფრებაში მოყავს მნახველი. ტაძარი წარმოადგენს ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთ შესანიშნავ ნიმუშს, რომელიც არქიტექტურისა და მაღალმხატვრული ჩუქურთმის ხასიათით სამხრეთ საქართველოს ქართულ ხუროთმოძღვრებას ენათესავება. ტაძარი მე-11 საუკუნით თარიღდება. იყო ასეთი რუსი, ასე ვთქვათ, საეკლესიო პირი ლეონიდი, რომელმაც იმოგზაურა აფხაზეთში და აღწერა ეს ტაძარი, მოგცა აი ამ ტაძრის ცალკეული დეტალების სურათები და გამოაქვეყნა თავის წიგნში. აღნიშნული, ასე ვთქვათ, ფოტოსურათების დათვალიერების შემდგომ შესამჩნევი ხდება ის ფაქტი, რომ ეს საკმაოდ დიდი მოცულობის ტაძარი იყო და იყო შემკული დიდი ჩუქურთმებით. ჯერ კიდევ პრასკოვია უვაროვას დროს აქ ჩანდა რამდენიმე, ასე ვთქვათ, ქართული წარწერის ნაშთი. დღეს სამეცნიერო ლიტერატურაში ანუხვის წარწერებიდან ცნობილი არის 4 წარწერა, მათ შორის 1980 წელს ქართული წარწერების ლაპიდარული კორპუსში გამოიცა 3 წარწერა, შემდგომ პერიოდში კიდევ 1 წარწერა დაემატა. ანუხვის ეკლესიის ნანგრევებში აღმოჩენილი მე-11, მე-14 საუკუნეების ქართული ასოფთავრული წარწერები მოგვითხრობს ტაძრის მშენებლობის ისტორიას. ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ აღნიშნული წარწერები მოგვითხრობენ ანუხვაში ეკლესიის მშენებლობის ისტორიას. როგორც ჩანს, ტაძრის მშენებელი და ქტიტორი გახდა საერო პირი გიორგი ბასილისძე. ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ აღნიშნული წარწერები მოგვითხრობენ ანუხვაში ეკლესიის მშენებლობის ისტორიას. როგორც ჩანს, ტაძრის მშენებელი და ქტიტორი გახდა საერო პირი გიორგი ბასილისძე, რომელმაც ააშენა ამ ტერიტორიაზე ჯვარი და ჯვრის მშენებლობა იყო ეკლესიის მშენებლობის წინა ეტაპი. ჯერ ჯვრის აგება ხდებოდა და შემდგომ ხდებოდა ეკლესიის აგება. ის ააგო თავისი მამის ბასილის და თავისი ძმების, სამი ძმის, ესე ვთქვათ, სალოცავად. მე-11 საუკუნით დათარიღებულ ულამაზეს ქართულ კიდურნაისულ წარწერაში, რომელიც ამოკვეთილია ანუხვის ვეძზე, მოხსენიებულნი არიან ამ ეპოქის აფხაზეთის მსხვილი ფეოდალური სახლის წარმომადგენლები, ანუხვის ტაძრის ქტიტორები,
გიორგი ბასილისძე, მისი მამა ბასილი, ძმები თეოდორე, დემეტრე და მერკვილე, რომლებმაც ააგეს ანუხვის ტაძარი და აღმართეს ჯვარი მათი ოჯახების წევრების სულის საოხად. სახელი და ღვთისა ითა, აღვაშენე ჯვარი ესე სახელსა ზედა ღვთისა მამისა, ძისა, სულისა, წმინდისა, მე გიორგი ბასილისძე მან. მეორე წარწერა არის წარწერების სვეტზე, რამდენიმე წარწერა სვეტზე, კონკრეტულად სვეტზე არის გამოსახული წმინდა მეომრები, წმინდა გიორგი, წმინდა ბასილი, წმინდა მერკილე, წმინდა დემეტრე და ყველა მათგანს აქვს შესაბამისი ესე ვთქვით განმარტებითი წარწერები და საინტერესოა იმ თვალსაზრისითაც, რომ გიორგი ბასილიზის ძმების სახელზე არის ესე ვთქვით ეს ტაძარი აგებული მათ სალოცავად და ყველა მათგანს ყავს თავისი მფარველი წმინდანი. წმინდა მერკილი არის გიორგი ბასილიზის ერთ-ერთი ძმის მერკილეს მფარველი. წმინდა ბასილი არის მამამისის ბასილის მფარველი, რომელიც წარწერაში მოიხსენიება. წმინდა დემეტრე არის დემეტრეს მფარველი და ასე შემდგომ. ანუ სამივე ძმის სახელია დასახელებული, დასახელებულია მამის სახელი, შესაბამისი ესე ვთქვათ მფარველი წმინდანებით. ტაძარი იყო ძალიან დიდი მოცულობის ტაძარი, რადგანაც ამოდენა ნანგრევები არის იქ ნაპოვნი. კვლევებს მიაჩნიათ, რომ ეს იყო ჯვარგუმბათ ტოვანი ფორმის ტაძარი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო შუა საუკუნეების ესე ვთქვათ აფხაზეთისა და მთლიანი საქართველოსთვის ეს ეკლესია. მოგვიანებით როგორც ჩანს კიდევ ჩატარდა ერთხელ აქ სარესტავრაციო სამუშაოები და კიდევ ერთი წარწერა იქნა შესრულებული. ეს არის ჯვარცმა ქრისტეს გამოსახულებით. აჰა მეუფე ჰურიათა, ესე ვთქვით განმარტებითი წარწერა ახლავს ქრისტეს ჯვარცმას და საზოგადოდ ქრისტეს ჯვარცმის ესე ვთქვით იკონოგრაფიული ხატი ცნობილი არის და პოპულარული არის ქრისტიანულ სამყაროში და საქართველოსთვისაც არის დამახასიათებელი. ეკლესია როგორც წარწერებიდან ჩანს იმ თავითვე აგებული იყო წმინდა გიორგის სახელზე. არ გამოვრიცხავთ რომ ეს ეკლესია მომდევნო პერიოდში გაბრიელ და მიქაელ მთავარანგელოზების სახელზე იყო კურთხეული, იმიტომ რომ მაგ ნაპოვნი წარწერები ამის თქმის საშუალებას გვაძლევს. მიუშვა საუკუნეებში ეს ეკლესია დაინგრა, გავერანდა და აქ საეკლესიო წერვალოცვა არ მიმდინარეობდა. აქ აღმოჩენილი წარწერები ისტორიულ წყაროცოდნებითი თვალსაზრისითაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და პალეოგრაფიული თვალსაზრისითაც. როგორც ჩანს მხარის გამგებელი გახლდათ სწორედ ეს გიორგი ბასილიზე, რომელიც თავის მამულში აგებს წმინდა გიორგის სახელზე დიდი ზომის ეკლესიას. ანუხვის ტაძრის შესანიშნავი ხუროთმოძღვრული სტილი, ორნამენტები და ჩუქურთმა მეორდება საქართველოს სხვა რეგიონების არქიტექტურაში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ულამაზესი კიდურნაისრული ხელოვნებითი დამწერლობით შესრულებული გიორგი ბასილისძის წარწერა, რომლის ანალოგი გვაქვს სვეტიცხოვლის, სამთავისის, ალავერდის, ნიკორწმინდისა და შიომღვიმის ლაპიდარულ წარწერებში. სამწუხაროდ ანუხვის ტაძრის დღევანდელი მდგომარეობა ჩვენთვის უცნობია.